დღევანდელი ლექციის თემა გახლავთ შემდეგი საკითხები. ესერია რომანია როგორც ისტორიული ცნება, შემდეგ რომანიის წინარე ისტორია, მესამე საკითხად განვიხილავთ რომანიის ჩამოყალიბებას, ხოლო მეოთხე ეს არის რომანული ენების წარმოქმნისა და გავრცელების ისტორიული პირობები. რომანული ენათმეცნიერება წარმოადგენს ლინგვისტიკის კვლევის პროგრამებისა და რომანული ფილოლოგიის კვლევის შემადგენელ ნაწილს. სიტყვა ფილოლოგია ორი მნიშვნელობით გამოიყენება: ფართო და ვიწრო გაგებით. ფილოლოგია არის მეცნიერება, რომელიც ახდენს წარსულის ტექსტების აღდგენას. ეს ის ტექსტებია, რომლებიც გაჩნდა გამომცემლობის დაარსებამდე. ასეთი სახით აღწერილი ფილოლოგია მარტივი არ არის. ის გულისხმობს არა მარტო იმ ტექნიკას, რომლითაც ხელნაწერი ვრცელდებოდა, არამედ ენის მდგომარეობას, რომელიც გადმოცემული იყო ტექსტში. ასევე კულტურას, რომელიც მასში იყო მოცემული. ამგვარად, ტერმინმა ფილოლოგია უფრო ფართო მნიშვნელობა შეიძინა. იგი გულისხმობს ენის ან ენების ცოდნასა და იმ კულტურას, რომელიც გამოხატულია ამ ენით თუ ენებით. სწორედ ეს ზოგადი ცნება დევს საფუძვლად გამოთქმაში რომანული ფილოლოგიის კვლევა. მისი მიზანია რომანული ენებისა და მათი კულტურების კვლევა. სიტყვა რომანული ლათინური წარმოშობისაა და რომანუს ნიშნავს რომის მოქალაქეს. სიტყვა გამოხატავს პოლიტიკურს და არა ენობრივ რეალობას. ლათინური ენა თავის სიმდიდრეს უნდა უმადლოდეს იმ ქვეყანას, რომელიც ატარებდა თავის დედაქალაქის სახელს. ეს გახლდათ, რა თქმა უნდა, რომი. აქ უნდა გამოვყოთ ორი ეტაპი. პირველ ეტაპზე სიტყვა ანიშნავდა დედაქალაქის მაცხოვრებელს, მეორეზე კი მთელი იმპერიის მაცხოვრებელს. იმ პერიოდში მაცხოვრებლებს სხვადასხვა წარმოშობა ჰქონდათ, მაგრამ ერთი სტატუსი. შესაძლებელია, რომ სიტყვას მიიღო ლინგვისტური მნიშვნელობა. სიტყვა რომანუს უკავშირდება სიტყვას რომანია. მეოთხე საუკუნიდან ეს სიტყვა აღნიშნავს იმ ტერიტორიებს, რომლის მოსახლეობაც რომაელები იყვნენ. იგი უპირისპირდება სიტყვას ბარბაროსი, რაც უცხოს ნიშნავს. სიტყვა რომანიამ ევოლუცია განვლო და დღეს აღნიშნავს იმ ტერიტორიას, რომელზეც საუბრობენ ერთ-ერთ რომანულ ენაზე. სიტყვა რომანუს პოლიტიკური მნიშვნელობა უნდა გამქრალიყო, მაგრამ ამ სახელმწიფოს ყოფილი სუბიექტები, რომლებმაც გაითავისეს რომანული ენები, შეინარჩუნეს ეს სიტყვა ლინგვისტური მნიშვნელობით. სწორედ ამ მნიშვნელობით ძველ ფრანგულში გაჩნდა სიტყვა რომანს, რაც ვულგარულ ენას წარმოადგენდა. ვულგარული ნიშნავს ხალხურს. და იგი დაუპირისპირდა დახვეწილ ლიტერატურულ ენას. ზედსართავი რომანული გამოთქმებში რომანული ფილოლოგია და რომანული ლინგვისტიკა გახდა ნეოლათინურის სინონიმი. რომანულ კვლევებს საფუძვლად უდევს ლათინური ენა და ის კულტურები, რომლებსაც ისინი გამოხატავენ. აპენინის კუნძულზე მცხოვრები ტომები ჩვენს წელთაღრიცხვამდე ეტრუსკები და იტალიკები იყვნენ. ეტრუსკები უძველესი ტომია, რომელთა წარმოშობა არაა ცნობილი. ის ერთადერთი ისიციან, რომ ეს არაინდოევროპული წარმოშობისაა. მათ მიაღწიეს მაღალ ეკონომიკურ, პოლიტიკურ და კულტურულ განვითარებას. მათ დიდი როლი ითამაშეს რომის ცივილიზაციის შექმნაში. მათ ეკავათ იტალიის დასავლეთი ნაწილი. ეტრუსკების ენის დამადასტურებელია ის წარწერები, რომლებიც არსებობს საფლავებზე, სხვადასხვა საგნებზე, რომლებიც თარიღდება მე-7 საუკუნით ჩვენს წელთაღრიცხვამდე. იტალიკები ეს ეთნიკური ჯგუფია, რომელიც ახლოსაა ინდოევროპული წარმოშობის ტომებთან. ისინი ცხოვრობდნენ ცენტრალური და სამხრეთ იტალიის ტერიტორიაზე, აგრეთვე კუნძულ სიცილიაზე. ჩვენს წელთაღრიცხვამდე 1500 წლებში იტალია დასახლებული იყო სამი განსხვავებული ტიპის ხალხების მიერ. ესენია ეტრუსკები, მცირე აზიის მოსახლეობა, რომის ჩრდილოეთით, რომის სამხრეთით ბერძნებით
და სიცილიაში ლათინური წარმოშობის ეთნიკური ჯგუფებით. ეტრუსკებმა დააარსეს რომი 753 წელს რომაელებისა და საბინების კოალიციით. ეს პატარა დაბა გაფართოვდა და განდევნა კელტები ჩრდილო იტალიიდან, რომლებიც დაემორჩილნენ მათ, ვინც ჩვენს ერამდე მეორე საუკუნეში რომაელი გახდა. ლაპარაკია ტრანსალპურ გალიაზე, ეს არის სამხრეთ საფრანგეთის უდიდესი ნაწილი. იგი ჩვენს ერამდე დაიმორჩილა იულიუს კეისარმა, ასევე ბრეტანის დიდი ნაწილი აღმოჩნდა ჩვენი წელთაღრიცხვით პირველ საუკუნეში რომაელების დაქვემდებარებაში. არ შეიძლება არ აღნიშნოთ თვითონ გალიაში რომაელების შემოსევა და არ აღნიშნოთ იმდროინდელი კელტების ეროვნული გმირი ვერსინჯეტორიქსი, რომელმაც დიდი წინააღმდეგობა გაუწია რომაელებს, მაგრამ მიუხედავად ამისა, რომელმა შეძლეს მათი დამარცხება, ხოლო თავად ვერსინჯეტორიქსი დააპატიმრეს, დაატყვევეს და რამდენიმე თვის შემდეგ მას თავი მოკვეთეს. რომაელების მოსვლამდე რკინის ხანაში, ჩვენს წელთაღრიცხვამდე მე-6 საუკუნეებში კელტური ცივილიზაცია გაჩნდა, რომლებსაც რომაელები გალელებს უწოდებდნენ. ის, რაც დღეს სამხრეთ გერმანიასა და საფრანგეთის ჩრდილო-აღმოსავლეთს წარმოადგენს, დამყარდა ავსტრიაში, საფრანგეთის აღმოსავლეთში, ესპანეთსა და დიდ ბრიტანეთში. სწორედ ამ პერიოდში დამყარდა სავაჭრო ურთიერთობა კელტებსა და ხმელთაშუაზღვისპირა უკაცრავად მაცხოვრებლებს შორის. ისიც ცნობილია, რომ მე-3 საუკუნეში კელტურმა ტომებმა დაიპყრეს ბერძნულ რომაული სამყარო. ჩაიგდეს რა იტალიის ჩრდილოეთი ნაწილი, მაკედონია და ტესალია. იბერები ცხოვრობდნენ იბერიის ნახევარკუნძულზე. ისინი იყვნენ არაინდოევროპული წარმოშობის. მათი წარმოშობის შესახებ უამრავი ჰიპოთეზა არსებობს. დიდი ხნის განმავლობაში არსებობდა აზრი, რომ ბასკური ენა იბერიული სუბსტრატის გაგრძელება იყო. დღემდე ეს ენა კლასიფიკაციის გარეშეა იაპონურ ენასთან ერთად, ანუ მასაც იაპონურ ენაც კლასიფიკაციის გარეშე დარჩა ინდოევროპული ენების ოჯახს თუ გადავხედავთ. გერმანიკული ტომები ინდოევროპული წარმოშობისაა. ისინი ცხოვრობდნენ მდინარეების რაინის, ელბის, ოდერის, ვისლის, ჩრდილოეთ და ბალტიის ზღვების ნაპირებთან და სკანდინავიის სამხრეთით. ისინი მისდევდნენ ძირითადად ნადირობასა და მეცხოველეობას. დამწერლობის პირველი ნიმუშები განეკუთვნება ადრინდელი შუა საუკუნეების პერიოდს, ეს არის დაახლოებით მე-6-მე-11 საუკუნეები. უნდა აღნიშნოთ ასევე ფრაკიელები, ეს არის ძველი ტომებია ინდოევროპული წარმოშობის, რომლებიც ცხოვრობდნენ ბალკანეთის ნახევარკუნძულსა და მასთან მიმდებარე ჩრდილოეთ დუნაის ოლქში. ხმელთაშუა ზღვის ძლიერი მონათმფლობელური სახელმწიფოები იყო ძველი საბერძნეთი, ჩვენს წელთაღრიცხვამდე მე-8 საუკუნიდან მოყოლებული, მან თავისი კოლონიები შექმნა ხმელთაშუა ზღვაზე. ჩვენს წელთაღრიცხვამდე პირველ 1000 წელში ხმელთაშუა ზღვის ძლიერი სახელმწიფო იყო ფინიკია, დღეს ლიბანისა და სირიის მიმდებარე ტერიტორიები. ფინიკილებსაც ჰქონდათ თავიანთი კოლონიები ხმელთაშუა ზღვაზე. აფრიკის ჩრდილოეთ სანაპიროზე ფინიკიელთა სახელმწიფოს დასუსტების შემდეგ ჩნდება ქალაქის სახელმწიფო კართაგენი. ჩვენს წელთაღრიცხვამდე მე-9 საუკუნეში. მან ძალიან დიდ წარმატებებს მიაღწია ხანმოკლე პერიოდში და ჩვენ წელთაღრიცხვამდე მე-6 საუკუნეში იგი ხდება ძლიერი მონათმფლობელური სახელმწიფო. რომი შეიქმნა როგორც დამოუკიდებელი ქალაქი და შევიდა ქალაქთა ლათინური ფედერაციის შემადგენლობაში. მას ხელსაყრელი გეოგრაფიული მდებარეობა ჰქონდა, რაც ხელს უწყობდა ეკონომიკური და სავაჭრო ურთიერთობის გამტკიცებას სხვა ქალაქებთან. შუა წელთაღრიცხვამდე მე-5 საუკუნეში რომმა დაიწყო ომების წარმოება, იმისათვის რომ წამყვანი პოზიცია ჰქონოდა მას. 8 წლიანი ომის შემდეგ რომა შეძლო დაემორჩილებინა თითქმის მთელი იტალია, კორსიკა,
სარდინია და სიცილია. 246 წლებში რომმა დაიკავა ესპანეთი. ადრიატიკის სანაპირო, ტუნისი, აფრიკა წოდებული იმ პერიოდში, შემდეგ უკვე მთელი ჩრდილოეთ აფრიკა, საბერძნეთი, მაკედონია და თურქეთი, აზია წოდებული. რამდენიმე წელიწადში რომმა დაიპყრო სირია, კვიპროსი, ბელგია, გალია და ეგვიპტე. 150 წლის განმავლობაში მას დაემატა გერმანია, ალპები, დიდი ბრიტანეთი, დაკია, დღევანდელი რუმინეთის ტერიტორია, სომხეთი, მავრიტანია, დღევანდელი მაროკო, მესოპოტამია, ასირია და თვით არაბეთის ნაწილი. მოკლედ, რომი გარდაიქმნა კოლოსალურ იმპერიად, რომელიც 200 წელს ქრისტეშობის შემდეგ გადაჭიმული იყო დიდი ბრიტანეთიდან ევროპის გავლით არაბეთსა, სომხეთსა და მთელ ჩრდილოეთ აფრიკამდე. იმისათვის, რომ ასეთი იმპერია ემართათ, რომმა 286 წელს ორი კანცელარია შექმნა. გამოიყენა რა ბერძნული გამოცდილება. დასავლეთში, რომში ბატოობდა ლათინური. აღმოსავლეთში, რომლის ადმინისტრაციული ცენტრი გახდათ კონსტანტინოპოლი, გაბატონებული იყო ბერძნული ენა. ამგვარად, რომის იმპერია ორად იყო გაყოფილი ლათინურ და ბერძნულ იმპერიებად. კონსტანტინოპოლი, ანუ ახალი რომი, მართავდა ბერძნულ ნაწილს. ეს არის აზია, სირია, იუდეა და ეგვიპტე, რომელსაც შეძლო იარსება 1000 წელი რომის ლათინური იმპერიის დაშლის შემდეგ, 1453 წლამდე, სანამ თურქები დაიპყრობდნენ ბიზანტიას.